Una cu tigai ara buta netta dar arian sota ni rastavar yaksam stavol lebit abata da sheizleba dorkba dorkba da gamoisan es punkti 4-6 ebnis stadion ze gai stavol lebit medo kizina unda gaqvas patsanjeris od deda zabulatsari sajarimoshi da evrelishuli tamashos karda da meri iki qoshmebi kholo meore taim ugolo chatsodeba sajarimoshi sheizleba ukve dartkhma dartkhma da karga tamashi argad gashala tamashi kukhiani ze sheizleba ukve dartkhma martsli gadatsema shergelashuli dartkhma da galade chatvis ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა და 1-0 გაიხსნა ანგარი. აბატაძის შორეული დარტყმა და შესანიშნავი გოლი 1-1 გათანა. პირველში ფიქრობ რომ ლოგიკური ფრეი იყო. ორივე გუნდს ჰქონდა დახუნძლული არ იყო მომენტებით, მაგრამ ჰქონდა მომენტები, სადაც შეიძლებოდა რომ გოლი გაგვეტანა, როგორც ჩვენ ესევე მოწინააღმდეგეს. ამიტომ ლოგიკური ფრეი იყო. ბრძოლა გრძელდება რა თქმა უნდა, დარჩენილი ტურები რომლებიც გვაქვს მოემზადებით და ვიბრძოლებთ გამარჯვებისთვის და ვიბრძოლებთ რა თქმა უნდა სამეულისთვის. ძალიან რთულ თამაშველოდებოდით და ესეც გამოდგა. ორივე გუნდი ფრთხილობდა, ფრთხილფეხბურთს თამაშობდით, მაგრამ მიუხედავად ამისა მომენტები შეიქმნა. მე მგონი რომ სანახაობრივი ფეხბურთი გამოვიდა და ორივე გუნდმა კარგად ითამაშა, რისთვისაც შენ ბიჭებს მადლობას უხდი და მომავალში ალბათ გამარჯვებებს იქნება. აკმაო მონაკვეთი გაიარა ბურთან ერთად არ არიან ცოტანი რაც თავარი აქვს საბურთალოლებით.